და ფიზიკური დაპირისპირება იყო საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასთან. აქტივისტები გუშინ დინამო სტადიონზე ხელისუფლების წარმომადგენლების დასწრებას აპროტესტებდნენ. მათ ხელისუფლებას წითელი ბარათები აჩვენეს და ფედერაციაში პროტესტის ნიშნად ჯორჯ ორეულის ცხოველების ფერმის შეტანა დააპირეს, რა დროსაც ფედერაციის თანამშრომლებსა და აქციის მონაწილეებს შორის ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. და ამაზე არანაირი შეხედეთ? აბა თავისა ეს რატო არაკავებთ? რატო არაკავებთ? პრობლემა არ არის, უბრალოდ თქვენი მოვალეობა ძალადობა იყო, ხო დაინდი? არის თუ არა ქვეყანაში შერჩევითი სამართალი და ვის ეხება მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვები პროტესტის საზოგადოებაში? მას შემდეგ გაჩნდა, რაც გუშინ ისტორიული საფეხბურთო მატჩის საგულშემატკივროდ სტადიონთან მისულ მოქალაქეებს თამაშის ყურება 2000 ლარი დაუჯდათ. ქართული ოცნების წარმომადგენელთა ნაწილს კი სტადიონზე შესვლა და გადამწყვეტ მატჩზე საქართველოს ნაკრებისთვის გულშემატკივრობა არ გასჭირვებია. ელემენტარული, აი ეს მინიმალური მაინც უნდა დაეშვათ რა, რომ ელემენტარული გულშემატკივრები ვინც გარეთ ვიყავით, სახლამდე მაინც მივეშვით. ქართველები უბრალოდ შეიკრიბნენ გულშემატკივრობას, საკუთარ ნაკრებ საყვარელ გუნდს გულშემატკივრობენ, სპორტს გულშემატკივრობენ და ამ დროს რაღაც ჩვენი ხელფასით გადახდილი დაფინანსებული ადამიანები, თანამდებობის პირები, რომლებსაც თავში აქვს დავარდნილი, შედან შიგნით და გემრიელად, თბილად, კომფორტულად დაჯარიმების შიშის გარეშე უყურებენ თამაშს. პანდემიის გამო დაწესებული რეგულაციებისა და კომენდანტის საათის ფონზე ხელისუფლებამ დინამო სტადიონზე მაყურებლის დაუშვებლობის გადაწყვეტილება მიიღო. თუმცა მოქალაქეთა ნაწილი სტადიონთან მაინც მივიდა და საქართველოს ნაკრებს ქუჩიდან უგულშემატკივრა. ამის გამო ისინი 2000 ლარით დააჯარიმეს. ამ ფონზე კი სოციალურ ქსელში გავრცელდა ფოტოები, სადაც ჩანს, რომ სტადიონზე მართველი გუნდის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ, მათ შორის სტადიონის VIP ლოჟაში ლევან კობიაშვილი, ირაკლი კობახიძე, კახა კალაძე შვილთან ერთად და სხვა პრივილეგიები გირებული პირები ისხდნენ. საქართველოს ჩრდილოეთ მაკედონიის საფეხბურთო მატჩზე მართველი გუნდის წევრების დასწრებას მწვავე შეფასებები მოყვა ხელისუფლების ოპონენტების მხრიდანაც. მათი თქმით, ქვეყანაში გაფორმდა რეჟიმი, რომელმაც საკუთარი ხალხის უდიდესი ნაწილი მეორე ხარისხოვან ადამიანებად გამოაცხადა. პრაქტიკულად, აი გუშინდელი დღით გაფორმდა ერთი სამარცხვინო რაღაცა, რომ ჩვენ მთელი საზოგადოება ქართულმა უცნებამ გამოგვაცხადა, როგორც მეორე ხარისხოვანი მოქალაქეები, რომლის მოგვიგდეს ალიკაპის მსგავსად ეს კანონი და თვითონ აი დაშლიგინობენ, ესწრებიან ფეხბურთს, მანქანით გადაადგილდებიან, როდესაც ჩვენ გვაჯარიმებენ და ასე შემდეგ. სამარცხვინო, ეს უკვე ნიშნავს, რომ რეჟიმი გაფორმდა ამ ქვეყანაში, რომელმაც საკუთარი ხალხის უდიდესი ნაწილი გამოაცხადა მეორე ხარისხოვან მოქალაქეს. ხელისუფლება არის ოლიმპოს მთაზე და იქიდან გადაყურებს საკუთარ ხალხს. Ну, სამარცხვინო იყო, რასაც ჩვენ უყურებდით იმას, თუ როგორ იჟდნენ, ესე იგი, ეგრეთ წოდებული ელიტა წარმოდგენილი VIP ლოჟაში და ხალხი, რომ რეალური გულშემატკივრები, რომელსაც მართლაც უნდათ თამაშის ყურება, როგორ იდგნენ გარეთ, სტადიონის გარეთ და უყურებდნენ ფეხბურთს. Ну, ამას დაემატა ის, რომ ის ხალხი, რომელიც იყო მოსული საქართველოს ნაკრების საგულშემატკივროდ, შემდგომ დაძდებდნენ ქუჩა-ქუჩა და ჯარიმებს უწევდნენ. გუშინ ნახეთ ამაზდენი კადრი, 21 საუკუნის ბატალკმობის სურათი, რის დამყარებასაც ცდილობს ივანიშვილი საქართველოსში და გუშინელი კადრის შეხედვარე მაინც ყველამ უნდა მიგვცეს ატო ამნიშნულოვანი თუნდაც ხვალინდელ და შემდგომ აქციებში და პროტესტში მონაწილეობა, იმიტომ რომ ჩვენ გვაჩვენეს, რომ ჩვენ არ ვართ ხალხი, ჩვენ ვართ ყმები. ქუჩაში მატჩის ყურების გამო 2000 ლარი დაჯარიმებულმა მოქალაქე ებმა დინამო სტადიონის ტერიტორია იმედგაცრუებულებმა დატოვეს. საქართველოს ეროვნული ნაკრები ჩრდილოეთ მაკედონიის გუნდთან 1-0 ანგარიშით დამარცხდა. შესაბამისად ევროპის ჩემპიონატსაც გამოეთიშა. ისტორიულ მატჩზე წაგების პასუხისმგებლობა კი თავის თავზე ნაკრების მწვრთნელმა ვლადიმერ ვაისმა აიღო და მთავარი მწვრთნელის პოსტი დატოვა.
ჩემი სამუშაო აქ სრულდება. ორი თამაშის შემდეგ შეგიძლიათ დაელოდოთ ახალ მთავარ მწვრთნელს. ახალი იმედებით, მე ვასრულებ 5 წლის საქმიანობას საქართველოში. დღეს ყველა სევდიანია, აცრემლებულია ყველა. თქვენც ფეხბურთელებიც, ჩვენც მადლობა ყველას ფეხბურთელებს, ფედერაციას, გულშემატკივრებს, ჟურნალისტებს და კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით. What can I say? Ჩილოეთ მაკედონიასთან დამარცხების შემდეგ საქართველოს ეროვნული ნაკრები 5 ნოემბერს სომხეთთან, ხოლო 18 ნოემბერს ესტონეთთან გასამართი მატჩებისთვის მზადებას განაგრძობს.